ხაშურის მუნიციპალიტეტში საახალწლო თემზადებიან. Ამ დრომდე მიმდინარეობს ქალაქის მთავარ ქუჩებზე საახალწლო განათებების მონტაჟი. საზეიმოდ აანთებენ ახალი წლის მთავარ ატრიბუტს ნაცისხეს, თუმცა როდის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ასევე ჯერ არ არის დაზუსტებული, ვინ იმღერებს 31 დეკემბრის ღამეს ადგილობრივი ბიუჯეტიდან ქალაქის გაფორმების სამუშაოებზე 80,000 ლარი დაიხარჯება, ხოლო კონცერტისთვის 40,000 ლარია გამოყოფილი. Როგორც ხედავთ, საახალწლო მზადება აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს უკვე ხაშურში. ჩვენ გვექნება ნაზვისხის ანთების ცერემონია, გვექნება საახალწლო კონცერტი 31-ში და ასევე 7 იანვარს შობას საქართველოს მთავრობის ინიცირებით იქნება ძალიან საინტერესო და სახალისო ღონისძიებები როგორც ბავშვებისთვის, ისე უფროსებისთვის. Რაც ეხება 31 დეკემბრის კონცერტს, ზუსტად ეხლა დაზუსტება მიმდინარეობს. Ამიტომ ჯერჯერობით დაუზუსტებელ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით, თუმცა ძალიან მალე ეს უკვე გამოქვეყნდება ჩვენი Facebook-ის გვერდით და ჩვენი ხაშურელები შეიტყობენ იმ შემსრულებლების ვინაობას, იმ ღონისძიებების ვინაობას, რაც დაგეგმილია 31-ში. ტრადიციული კონცერტი ბუნებრივია იქნება, ახალ წელს ერთად შეხვდებით, საახალწლო ფოიერვერკი იქნება. Ასევე დამატებით გამოცხადდება ნაძვისხის ანთების თარიღი და პატარა კონცერტიც იქნება აუცილებლად. Რაც შეეხება 7 იანვარს შობას, ეს უკვე დაზუსტებულია, გამოქვეყნებულიც გახლავთ. Ძალიან საინტერესო და სახალისო ღონისძიებები იქნება, მათ შორის იქნება ბავშვებისთვის მოძრაობის თეატრის წარმოდგენა, იქნება კონცერტი ლინდა ადამიას მონაწილეობით, აჩიკო ნიჟარაძე და მაზანაშვილის ბენდი დაუკრავენ ამ დღეს, იქნება ფოიერვერკი, იქნება ადგილობრივი მეწარმეების ნამუშევრების გამოფენა და დეგუსტაციაც იქნება თავისთავად ცხადია. Რაც შეეხება თანხებს, ესე იგი ქალაქგაფორმების სამუშაოებზე 80,000 ლარი იყო სატენდერო თანხა. Რაც შეეხება კონცერტს, დაახლოებით 40,000 ლარის ფარგლებში იყო ტენდერი და აი ამ ფარგლებში დაიხარჯება ბუნებრივია ამ ღონისძიებებისთვის, რაც არის დაგეგმილი. ადგილობრივი ბიუჯეტიდან იქნება? Ადგილობრივი ბიუჯეტიდან არის.